მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ, და თქვენთვის გაიშლება აი ეს ტარო, წლის ბორბალი, მაისის თვეზე. როგორი იქნება მაისის თვე ჩვენთან მიმართებაში? ეს იქნება საჯარო გაშლა. მეც ვიქნები თქვენთან ერთად. ვნახოთ. ვნახოთ რა პასუხი იქნება ჩვენთვის. მაისის თვესთან დაკავშირებით, რას უნდა ველოდოთ? როგორი იქნება მაისის თვე? რა პრობლემები იქნება? როგორ გადავლახავთ ამ პრობლემებს? რა სიკეთეები იქნება? რა ბედნიერება, რა პოზიტივი და ასე შემდეგ. წყალქვეშა დინებები და ასე შემდეგ. ვნახოთ ერთი. ვნახოთ მაისის თვე და ჩვენ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც დაგეგმილი აქვს რამე მაისის თვეში, ვისაც აინტერესებს თუ ეს თავისი რაღაც დასახული მიზნები როგორ განვითარდება, როგორ ჩატარდება, ვინ დაგიდგებათ გვერდში და ასე შემდეგ. ნახოთ. ნახოთ, ნახოთ, ნახოთ. აბა მოაპყარით ყურადღება აქეთკენ. მოაპყარით ყურადღება. მეც რა თქმა უნდა დავუკვირდები ტაროს და ჩავუთქვამ ჩემებურად. დავიწყოთ. ჩავახვიეთ ჩვენი ფიქრები, ჩვენი ინფორმაცია. ზოგადად მაისის თვეს როგორ ხედავთ? პირველ რიგში როგორ ხედავთ მაისის თვეს? ზოგადად გაჩვენოთ კიდათ. ჯერ სანამ გაჩვენებთ აი ამ სამარგანს, ხელს არ მოვკიდებ, მანამდე გეტყვით, რომ აი ამ დასტაში არის 78 კარტი. კარგად ავჩეხე, ავჭერი კიდევაც და ამოვიდა 300 კარტი. მაისის თვე ჩვენთან მიმართებაში, ჩემთან, თქვენთან მიმართებაში იქნება ძალიან კარგი. ღმერთმა ინებოს. ნახეთ. ვისაც პრობლემები აქვს ოჯახში, ოჯახის აღდგენა ჩანს, ვისაც პრობლემები აქვს პარტნიორთან დაკავშირებით, პარტნიორის დაბრუნება ჩანს, ვისაც პრობლემა აქვს ფინანსურად, მატერიალურად, მატერიალური კეთილდღეობა, ფორტუნასთან დაკავშირებით უნდა შევეკითხოთ ახლა. ფორტუნასთან დაკავშირებით უნდა შევეკითხოთ ახლა. ზოგადად კი აი ასე ხედავს, ანუ შანსები და პერსპექტივები არის მაისის თვეში. და აგრეთვე ნახეთ კიდევ რა უნდა გითხრათ. ამოვიდა 2-ათიანი. ეს ნიშნავს, რომ ოჯახთან დაკავშირებით, ურთიერთობასთან დაკავშირებით რაღაცა ცვლილებების პერიოდია. ახალ ეტაპზე გადადიხართ. შეიძლება შერიგდეთ, შეიძლება გააცნობიეროთ ერთმანეთის მიმართ დაშვებული შეცდომები და მოკლედ განახლება ხდება ყველაფრის. ასევე მატერიალურ სფეროშიც, ფინანსურ სფეროშიც განახლების პერიოდია. ეხლა კი ვნახოთ, აბა მივყვეთ. პირველი არის პირადი საკითხები, მეორე მატერიალური, მესამე კი ფორტუნა. მაისის თვე. ვისაც აინტერესებს ეს საკითხი მაისის თვესთან დაკავშირებით, პირადი საკითხები, ურთიერთობა, მატერიალური საკითხები და აგრეთვე ბედი ღბალი, დარჩით ვიდეოს ბოლომდე და მიყურეთ. პირადი საკითხები. პირად საკითხებთან დაკავშირებით, ეხლა ამ ეტაპზე თქვენ ჩანხართ მოლოდინის რეჟიმში, ხოლო მაისის თვეში უკვე ჩანს დიდი ცვლილებები. აი ეხლა ხართ მოლოდინის რეჟიმში, ელოდებით. როგორ იქნება, რანაირად იქნება, დაბრუნდება, ვუყვარ, ვარ, ფიქრობ შემზე და ასე შემდეგ. აი ესეთი ფიქრები გაწუხებთ, ხო? გადის ასე დღეები, გადის ასე საათები, კვირები და არაფერი არ იცვლება, მაგრამ მაისის თვეში შეიცვლება. აბა ვნახოთ მისი დაბრუნება, მისი გრძნობები თქვენს მიმართ. ეს ადამიანიც მოწყენილია თავის მხარეს. ნახეთ ახლა ამ ადამიანს უცდია რაღაცა ბედნიერების აწყობა ცალკე. თქვენგან წასულს
უცდია, მაგრამ არ გამოუვიდა ეს ბედნიერების აწყობა. გაჩერდა ეს ყველაფერი. გაჩერდა ეს ბედნიერება და ჩამოყარა ყურები ამ ადამიანმა. არც ფინანსურად გაუმართლა და არც პირად საკითხებში. ასე რომ ისევ თქვენ დაგიბრუნდებათ. ისევ თქვენ გასაქცევი აქვს მხოლოდ თქვენთან. ნახოთ აბა თქვენი ერთად ყოფნა. თქვენს ერთად ყოფნას როგორ ხედავს ტარო, როგორ ხედავს თქვენს ერთად ყოფნას ტარო. თქვენს ერთად ყოფნას ტარო როგორ ხედავს. აქ ჩანს ორიანი სხმლები. ორიანი სხმლები როგორი სიტუაცია იცით, რომ ამ პიროვნებას დაბრუნება რომ უნდა და თარო თავისავს ეკითხებათ, და რა ვქნა, როგორ ცუდად მოვიქეცი, უკან დასაბრუნებელი გზა არ მაქვს. გესმით, საკუთარ თავს ეუბნება. უკან დასაბრუნ, იმიტომ რომ ძალიან ძალიან ისე წავიდა კამათით, ჩხუბით, აი გული რო გატკინათ ძალიან, აი ისე წავიდა და ეხა უკვე უკან დაბრუნება რომ უნდა ერიტება თქვენი. მაგრამ მაინც დაბრუნდება, იმიტომ რომ სხვა გზა არ აქვს. ცხრიანის თასები ჩანს, თქვენი ერთად ყოფნა, ერთ ოჯახად. სხვა გზა არ აქვს. ცოტას იმსახიობებს, ცოტას დიპლომატიას მიმართავს, ცოტას სიყვარულს გამოავლენს და იძულებული გახდება რომ უყარდეთ, იმიტომ რომ უფრო დაგაფასებთ. აბა ვნახოთ მის თვალში როგორი ქალი ხართ ეხლა და როგორი იქნებით მაინცის თვეში. როგორი ქალი ხართ ეხლა მის თვალში, ნახოთ. როგორი ქალი ხართ მის თვალში. თქვენ ხართ ჭკვიანი ქალი, აი მაგრამ ცოტა ცივი. მკაცრი. აგრეთვე ცოტა დაუნდობელიც. არამიმტევებელი. არამიმტევებელი როგორ არის ერთ სიტყვაში როგორ არის არამიმტევებელი? დესპოტი? არა. მკაცრი. მკაცრი ალბათ, ხო. ხო, აი ასეთი ქალი ხართ მის თვალში, მკაცრი, დაუნდობელი. ცოტა აგრესიულიც, ცივი. აი ესე. შეიძლება ცოტა ფრიგიდულიც, ესეც. მოკლედ, ეს ყველაფერი თქვენ უნდა შეცვალოთ საკუთარ თავში, რომ მამაკაც არ უყვარს აგრესიული ქალი, არ უყვარს ცინიკოსი ქალი, არ უყვარს ზემოდან მაყურებელი ქალი, ქალი რომელსაც დიდი ვინმე გონია თავის თავი მასთან შედარებით, და აგრეთვე ცოტა დათბით, ცოტა მეტი სიყვარული, ცოტა მეტი ყურადღება თქვენს პარტნიორს. თუ გინდათ რომ დაგიბრუნდეთ. იმიტომ რომ აქ ჩანს რომ გინდათ. გინდათ და იმასაც გრძნობთ რომ ზედმეტი მოგივიდათ. ზედმეტი მოგივიდათ სიტყვებშიც, ლაპარაკშიც, აქციელშიც. ასე რომ რისი შეცვლა შეგვიძლია, შევცვალოთ. მთავარია ეს ადამიანი გამოჩნდეს თქვენკენ. რა შეიძლება ახლა მეორე საკითხს. მეორე საკითხი, ეს არის მონეტები, ფინანსები, მატერიალური კეთილდღეობა. აბა ვნახოთ. მე ჩავაკუნებ. მონეტები, კეთილდღეობა, მატერიალური კეთილდღეობა, სამსახური, ხელფასი, სამუშაოზე გამართლება, აი ესე. ნახოთ. როგორ ჩანხართ? მაისის თვე. არა, ეხლა. ჯერ ეხლა როგორ ჩანხართ ფინანსები. ო, ფინანსებთან დაკავშირებით. ფინანსებთან დაკავშირებით მალე გამონათება იქნება. ეხლა მართლა გიჭირთ. ეხლა მართლა ჩიხი გაქვთ. ჩიხში ხართ ფინანსურად. ძალიან ცოტა შემოსავალია. მაგრამ მალე თითქოს განახლება ხდება, აი ამრა, გადატვირთვა ხდება, იცით, გაიხსნება რაღაცა გზები. შეიძლება ვინმე გეხმარებათ, მე მგონი უფრო გეხმარებათ ვიღაცა, სპონსორი ან ვიღაც. აი ნახეთ. თქვენს გვერდით ვიღაც დგას. ვიღაც გეხმარებათ აშკარად. და მოკლედ ფინანსებთან დაკავშირებით აი ესეთი კაი რამეები ჩანს მაისის თვეში. მაისის თვეში. ხო და ეს პარტნიორიც გიბრუნდებათ და ფინანსურათაც კარგად ჩანხართ. რაც შეეხება ახლა ფორტუნა. ფორტუნა. ფორტუნა ეს ძალიან ისეთი საკითხია. ბედის ბორბალი როგორც, ხო? ბედის ბორბალი შეიძლება წაღმა დატრიალდეს და უკუღმაც, ხო?
აბა ვნახოთ ერთი მაისის თვეში თქვენთვის საით დატრიალდება ბედის პორტალი. საით დატრიალდება ბედის პორტალი ვნახოთ მაისის თვეში. მაისის თვეში სამყაროსთან უნდა დაამყაროთ არანორმალური კავშირი. ლოცვებით, მედიტაციით. ითხოვს პირდაპირ, ითხოვს სამყარო თქვენგან ყურადღებას. ყველაფრისთვის უთხარით მაღალ ღმერთს მადლობა. თუ გინდა ღმერთი დაუძახი, თუ გინდა მამაზე ციერი, თუ გინდა უფალი, თუ გინდა იესო ქრისტე, კოსმოსი, სამყარო, რაც გნებავთ, ოღონდაც სამყარომ გაიგოს, რომ თქვენ გახსოვთ. როცა ის მიხვდება, რომ თქვენ გახსოვთ, ისიც იქნება თქვენს გვერდით. განსაკუთრებული ყურადღება მიაპყარით მაისის თვეში სამყაროს. თქვენ ჩანხართ აქ როგორც მაგი, თქვენი ცხოვრების, თქვენი ხვალინდელი დღის და ფორტუნა ბედის ბორბალი ტრიალებს წაღმა, რა თქმა უნდა, სამყაროს შეწევნით. სამყაროდან მოდის მადლი ხვისა და ბედის ბორბალიც ამას უწყობს ხელს, ამ ყველაფერს. ასე რომ ნახეთ, როგორ ყველაფერი ერთმანეთში ჯაჭვისებურად არის. მოკლედ, შვენიერი ინფორმაცია მინდა გითხრათ. მეც კმაყოფილი ვარ და თქვენც. ღმერთმა ინებოს, რომ ასრულებული იყოს. მე საწინააღმდეგო არაფერი არ მაქვს. ღმერთმა ინებოს. Ну, რა თქმა უნდა, ეხლა ზოგიერთი რაღაცა მე არ მეხება, მაგრამ აი მაგალითად ფინანსები, გვერდში დგომა, სპონსორი, რატომაც არა, კარგია. აი ეს კოსმოსთან და სამყაროსთან ახლოს დგომა, ესეც კარგია და ბედის ბორბალი კიდევ, ესეც ძალიან კარგია. რა შეხება ეხლა პარტნიორს, პარტნიორი უფრო თქვენი საკითხებია, თქვენ გაინტერესებთ ეს. აი ესე, ჩემო კარგებო, ჩემგან არც არავინ არ მიდის, არც არავინ არ მოდის და არც მაქვს მაგისი პრეტენზია. მოკლედ, ჩემო მეგობრებო, დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად. დიდი მადლობა, ვისაც გამოწერილი გაქვთ აროს არხე, ვინც ახლა იწერთ, ვინც სტუმრის სტატუსით ხართ შემოსული და მოკლედ, ვინც მიყურებთ მისმენთ და ასე ვთქვათ, ჩემთან ერთად ხართ. უკვე მესამე წელია. დიდი მადლობა ყველას. გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება ვიდეოს ქვემოთ, დაალაიქეთ. ნახეთ, რა ძვირფასი პროგრამა ამოვიდა. ნახეთ, როგორი კარტებია. შედგა მთელი პროგრამა, ფორმულა. მომავლის მაისისთვის, აი მაისის თვე. სამყაროსთან მადლობის თქმა არ დაგავიწყდეთ. ყველაფრისთვის, თუნდაც არ იყოს შემოსავალი, თუნდაც იმ წუთში გრძნობდეთ იმ დღეებში, რომ რაღაცნაირად გადაიკეტა გზები, ხო? მაინც მადლობა უთხარით სამყაროს. სამყარო ყველა ვარიანტში უნდა ახსენოთ, ყველა ვარიანტში უნდა გრძნობდეთ ის, რომ თქვენ მადლობას უხდით ყველაფრისთვის. აი, რომ არ გაქვთ შემოსავალი, ისიც საჭიროა იმ მომენტში თქვენი სულიერი განვითარებისთვის. გესმით, გაგვირდებათ. ჩვენ ყველა მომენტში, ყველა განსაცდელში გვაგვირდება სამყარო. როგორ მივიღებთ თითოეულ განსაცდელს. თუ ამას მშვიდობიანად გადავლახავთ, მერე ბონუსები მოდის სამყაროდან. გესმით, თქვენ რა ხდება? ეს არის სამყაროს მერი დაუწერელი კანონი. ჩვენი პატრიარქი ყოველთვის გვეუბნება, მოთმინებით მოიგებთო. მოვითფინოთ და მოვიგებთ. აუცილებლად მოვიგებთ. ასე რომ, ჩემო კარგებო, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად. ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში დამირეკეთ. დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნათ და ღვთისმადლი ქონოდეთ სულ ყველა საქმეში. მომავალ შეხვედრამდე.